საქართველოს ავტორთა საზოგადოების ხელმძღვანელი რეგიონული ტელევიზიების წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრაზე რეგიონული ტელევიზიებისთვის საავტორო უფლებებით სარგებლობის ახალი ტარიფების დაწესებაზე ისაუბრეს. ასევე გაიმართა პროგრამის პრეზენტაცია, რომელიც სატარიფო პოლიტიკის მთლიან რეფორმირებას გულისხმობს. სულ შეხვედრას 24 რეგიონული მედია საშუალება ესწრებოდა. Ძირითადი პრინციპია, რომ მოხდეს შეთანხმება ერთიან ტარიფზე, რომელიც გადახდეს შემდეგ აბსოლუტურად ეს პროგრამა რაც გავა ტელევიზიებში ეს იქნება ლეგალური, ანუ საავტორო უფლება დაცული იქნება. ჩვენი მიზანიც ეს არის. საავტორო უფლებების სარგებლობის ტარიფი, რომელიც აქამდე არსებობდა, არის მაღალი. შესაბამისად ჩვენ ზუსტად ეს პოლიტიკა გვაქვს აღებული, რომ შევამციროთ ტარიფი და რაღაც ლიბერალურ ტარიფზე შევთანხმდეთ. ეს მსჯელობა მიმდინარეობს, მიმაჩნია რომ ნაყოფიერად, იმიტომ რომ გამოითქვა საკმაოდ კარგი აზრები.